დღის მთავარი სპორტული მოვლენა 6 ლელო და თამაში, რომელსაც მთელი საქართველო ელოდა. პორტუგალოსებმა რუსეთის მორაგბეთა ეროვნული ნაკრები უშანსოდ დატოვეს. ქართველმა სპორტსმენებმა მეტოქე მშრალი ანგარიშით 46-0 დაამარცხეს. პორტუგალოსები ამ შეხვედრის მოგებით ერთად ასის მფლობელებიც გახდნენ. თამაში საქართველოს პრეზიდენტი ოჯახის წევრებთან ერთად დაესწრო. მიხეილ მესხის სახელობის სტადიონიდან ემოციებმა და გამარჯვების ყიჟინამ თბილისის ქუჩებში გადაინაცვლა. როგორ იზეიმა ქართველმა კომაგმა წარმატება? ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი. პორტუგალოსებმა რუსების განადგურება მამუკა გორგოძის ლელოთი დაიწყეს. მატჩის დასაწყისში მოპოვებული უპირატესობა საქართველოს ნაკრებმა გორგოძისა და ჩხაიძის ლელოებით ანგარიში ასახა. მარცხი უშანსოდ ასე შეაფასეს რუსმა მორაგბეებმა და მათმა მთავარმა მწვრთნელმა მიხეილ მესხზე ჩატარებული შეხვედრა. რუსებს განსაკუთრებით მეორე ნახევარში გაუჭირდათ, რადგან მასპინძლების იერიშების შესაჩერებლად რუსებს არც ძალა და არც ოსტატობა ეყოთ. ეხლა პასია მარცხნივ საჭირო და კიდევ ცალკე აღნიშნვის ღირსია კომაგი, რომელიც სტადიონზე პორტუგალოსებისთვის მე-16 მოთამაშე აღმოჩნდა. პირველიდან მე-80 წუთის ჩათვლით გულშემატკივარმა სტადიონზე საოცარი გარემო შექმნა. 24,000-მა კომაგმა საქართველოს იმით ცოცხლად შეასრულა, რასაც გულშემატკივრების მიერ შესრულებული კიდევ ერთი შთამბეჭდავი მოქმედება მოყვა. საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში სიურპრიზი იყო ახალგაზრდა მოთამაშეების კარგი გამოსვლა. ირაკლი ყიასაშვილს მხარი თანაგუნდელებმა აუბეს, რაც საბოლოოდ შედეგზეც აისახა. პორტუგალოსებმა მეტოქეს რეკორდული სხვაობით 46-0 მოუგეს და ამ გამარჯვებასთან ერთად ასის მფლობელებიც გახდნენ. საქართველოს ნაკრების კლასი აღიარა რუსების მთავარმა მწვრთნელმაც. ყოველთვის დაძაბული თამაში იყო და ყოველთვის რთული თამაში იყო რუსეთის წინააღმდეგ და ეს დღევანდელი თამაში რეკორდული ანგარიშით ეგრე რო ვთქვათ გამანადგურებელი ანგარიშით და ძალიან ამაყივა და მინდა მიულოცო თითოეულ ჩვენთაგანს ჩვენ ქვეყანას და თითოეულ მოთამაშეს. შედეგით ბუნებრივია კმაყოფილი ვარ. მეტოქეს ქულა არ ავაღებინეთ. რეკორდული ანგარიშით გავიმარჯვეთ. პირველ ტაიმში მცირე ხარვეზები გქონდა, მაგრამ შესვენების შემდეგ ჩვენმა ბიჭებმა იდეალურად ითამაშეს. ძნელია ვინმეც გამორჩევა, მაგრამ მაინც მინდა კაპიტან ირაკლი აბუსერიძის როლის გამორჩევა. მან გუნდში შესანიშნავი ატმოსფერო შექმნა და მოედანზე ყველამ თავისი მაქსიმუმი ძალიან დიდი ზეწოლის ქვეშ მოვეკეცით. ქართველებმა როგორც დაცვაში, ასევე შერკინებაში კარგად ითამაშეს. შესვენების შემდეგ ზეწოლა კიდევ უფრო გააძლიერეს. ჩვენ არაფრის შანსი არ გქონდა და მხოლოდ ის შემიძლია ვთქვა, რომ ამ თამაში ჩვენი ნაკრების ახალგაზრდა წევრებმა ფასდაუდებელი გამოცდილება მიიღეს. თქვენს ნაკრებში სამი ისეთი დონის მოთამაშეა, რომელიც სოფლიოს ნებისმიერ ნაკრებს გააძლიერებდა. მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე გამართულ მატჩს საქართველოს პრეზიდენტი ოჯახთან ერთად დაესწრო. ტრიბუნებზე მყოფი კომაგის მსგავსად ქვეყნის პირველი პირი თამაში აქტიურად იყო ჩართული. მიხეილ სააკაშვილის გარდა ლოჟაში მთავრობის სხვა წევრებიც იმყოფებოდნენ. მიხეილ მესხის სახელობის სტადიონიდან ზეიმა თბილისის ქუჩებში გადაინაცვლა. გულშემატკივარი შედეგით და თამაშის ხარისხით კმაყოფილი იყო. რუსეთის ნაკრების გამანადგურებელი მარცხი ასე შეაფასა რუსულმა მედიამ მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე გამართული შეხვედრა. გაზეტა როდა იტარტასი წერენ, რომ ქართველი მორაგბეები უპირატესობას მთელი შეხვედრის განმავლობაში ფლობდნენ და თბილისში დაფიქსირებული შედეგი უპრეცედენტოა 46-0. რუსული მედია გულშემატკივრების რაოდენობაზე და კომაგებზეც ამახვილებდა ყურადღებას და აღნიშნავდა, რომ რუსეთის ნაკრებს საქართველოსთან 1993 წლის შემდეგ არ მოუგია.